ჩვენ არ გვყავს ქუჩის ნარკომანები. მაგრამ მალე ძალიან მალე გვეყოლება. ძალიან მალე გვეყოლება, იმიტომ რომ უკვე მივედით იმ სტადიაზე, როცა ჩვენ არაფერს არ ვაკეთებთ და ეს ადამიანები აუცილებლად დარჩებიან ქუჩაში, იმიტომ რომ უკვე ოჯახები ვეღარ უძლებენ ამას ყველაფერს. ჯერჯერობით ეს ოჯახური რაღაცა, აი მოვლა ამ ადამიანების არსებობს და ამიტომ ჩვენ ვერ ვხედავთ. თუმცა ვხედავთ უკვე პარკებში, ქუჩებში ადამიანები, რომელიც მოიხმარენ ნარკოტიკს, ხო? ანუ მივდივართ ნელ-ნელა აქამდე. დიახ. და თუ ჩვენ ამას რაღაცნაირად არ აღვუდექით, ხო? და ვინმე არა, ჩემ ოჯახში ეს არ მოხდება. ხო? ან როცა ადამიანი გარდაიცვლება ნარკოტიკით, სულ რო 100%-ით ვიცოდეთ, რომ ნარკოტიკით გარდაიცვალა, უამრავ ძალიან ბევრ მითს მოვიგონებთ, რომ ის ნარკოტიკით არ გარდაცვლილა, ხო? და რაღაცნაირად ვეცდებით, რომ ეს ყველაფერი დავივიწყოთ და რაღაცნაირად რომ არა, იცი, ინფარქტით მოკვდა.